Naftupisa da gazis corporatsiis informatsiit ivnishi Baku Tbilisi Ceyhanis naftopsadedit 2 milion nakhebari tona naftobi gadaizida es maistan shederebit 100000 tonit chemtsirebuli machvadebelia. Ianuarie vnishi sanaftobo bitumisa da gatkhvadebuli airebis importi gaizarda amis shesakheb informatsiis naftoproduktebis importiorta kavshiri avtseleps 2023 tris ianuarie vnishi bitumis importma sheadgina 94000 tona ra 17000 tonit anu 45.5% metia 2022 tris analogiuri periodis machvadebeltan shedarebit. BMG-stan Gheorghe Baciashvili's advocat Levan Maharashulma Bidzina Ivanishvili's mier tsardgnili bralis shesakhebis saubra. Detalebs giqvobit sakmian sagamoshi. Legendarulma amerikulma investorma Warren Buffettma video tamashebis psoplios ert-ert umsghules tsarmoebel kompaniashi. Amerikul Activision Blizzard-chi Berkshire Hathaway's tsili 1.19%-ande sheamtsira. Მოგესალმებით BMG TV-ზე საქმიან საღამოს უწევთ, რომელსაც დღეს გიორგი თორდაო გიგაბენია და მე გიორგი რო არონია გავუწყვეთ. ჩვენ მომდევნო 1 საათის განმავლობაში მოგვიყვებით ყველაფერს, რაც თქვენ გადასახადის გადამხდელებმა უნდა იცოდეთ. უყურეთ საქმიან საღამოს ყოველდღე ცხრის ნახევარზე BMG TV-ზე. Naftobisa da gazis corporatsiis informatsiit ivnishi Baku Tbilisi Ceyhanis milsadenit 2.5 milioni tona naftobi gadaizida, rats 100000 tonit naklebia vidre sharshan. Garda amisa ivnishi kvav gacherebuli iqo dasavletis marshrutis saeksporto milsadeni. Amave periodshi Baku Tbilisi Ceyhanis da Baku Supsis milsadenebis jamshi 15 milioni tona naftobi ikna gadaziduli. Milsadenis operatori kompania BP-shi atskhademe rom is kholot kontraktebis arsebobis shemtkhovashi imushaveps. 2023 წლის პირველ ნახევარში საქართველოში სანაფთობო ბიტუმისა და გათხევადებული აირების იმპორტი გაიზარდა. ამ პერიოდში ქვეყანაში 55000 ტონა სანაფთობო ბიტუმი შემოვიდა, რაც 45% მეტია ვიდრე შარშან. ბიტუმის უდიდესი ნაწილი კვლავაც რუსეთიდან შემოდის, მაგრამ საიმპორტო მიმართულებებს შორის ასევე ხვდებით ერაყს, თურქეთსა და აზერბაიჯანს. ბიტუმთან ერთად იზრდება გათხევადებული აირების იმპორტიც, რომელმაც 2023 წლის პირველ 6 თვეში 25000 ტონას მიაღწია. ამ მხრივ ზრდა 53%-ია. ბიტუმისგან განსხვავებით რომლის იმპორტი ასე თუ ისე დივერსიფიცირებულია, გათხევადებული აირების ფაქტობრივად 100% რუსეთიდან შემოდის. Garemos ეროვნულმა სააგენტომ შავი ზღვის წყლის მონიტორინგის შედეგები გამოაქვეყნა. Უწყების სტოპით განსაზღვრული 59 პარამეტრის მნიშვნელობები ნორმის ფარგლებშია. Როგორც ცნობილია, Garemos ეროვნული სააგენტო შავი ზღვის წყლის ხარისხის მონიტორინგს 10 დღეში ერთხელ 9 სადგურზე ახორციელებდა, ხოლო 10 ივლისიდან სადგურების რაოდენობა გაიზარდა. Როგორც სააგენტოში ამბობენ, აღებული სინჯები ანალიზისთვის აკრედიტირებულ ლაბორატორიაში იგზავნება, რომელიც აღჭურვილია მაღალი სიზუსტის მქონე ანალიტიკური ხელსაწყოებით და სრულად დაკმაყოფილებს თანამედროვე მოთხოვნებსა და სტანდარტებს. Თავრობა უზბეკეთიდან ტურისტების მოსაზიდად აქტიურ მარკეტინგულ კამპანიებს გეგმავს. Ამის შესახებ ეკონომიკის მინისტრის მოადგილე მარიამ ქრევიშვილმა უზბეკეთის ტურიზმის მინისტრის პირველ მოადგილესთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. Როგორც ქრევიშვილმა აღნიშნა, უზბეკეთი საქართველოს ერთ-ერთ მთავარ მზარ ტურისტულ ბაზარს წარმოადგენს. Uzbekistan საქართველოში ტურიზმის აღდგენის მაჩვენებელი დადებითი დინამიკით ხასიათდება. Ოფიციალური მონაცემებით წლის პირველ ნახევარში საქართველოში უზბეკეთიდან 20000 ვიზიტი შესრულდა, რაც 151% მეტია ვიდრე შარშა. Ამჟამად ფრენებს ტაშკენტიდან თბილისისა და ბათუმის მიმართულებით ორი ავიაკომპანია ახორციელებს. Aeroportul გახსენებაზე ვთქვათ ისიც, რომ უზბეკეთის პრემიერ-მინისტრი, რომელიც საქართველოში საქმიანი ვიზიტით იმყოფებოდა, სამშობლოში ბათუმის საერთაშორისო აეროპორტიდან გაფრინდა. Მანამდე კი უზბეკეთის დელეგაციას ფოთის საზღვაო პორტი, ბათუმის პორტის ინფრასტრუქტურა და ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტიც დაათვალიერებინეს. Ანაკლიაში ყოფნისას საქართველოს ეკონომიკის მინისტრმა განაცხადა, რომ აზიის ქვეყნებთან, კერძოდ უზბეკეთთან, საქართველოს სტრატეგიულ თანამშრომლობას გეგმავს, რომელიც მათ შორის ერთობლივი პროექტების განხორციელებასაც გულისხმობს. შეგახსენებთ, რომ უზბეკეთის დელეგაციის ვიზიტის ფარგლებში საქართველოს სავაჭრო-სამრეწველო პალატასა და უზბეკეთის სავაჭრო-სამრეწველო პალატას შორის ხელი მოეწერა ხელშეკრულებას საქართველო-უზბეკეთის ბიზნეს-საბჭოს დაარსებასთან დაკავშირებით.
Როგორც BMG საავტომობილო გზების დეპარტამენტიდან აცნობეს, გომბორის გზის რეაბილიტაციო სამუშოების დასრულება 2024 წლის შემოდგომაზე იგეგმება. Პროექტი 2022 წლის დასაწყისში დაიწყო და მისი შესრულებისთვის ბიუჯეტიდან 67 მილიონ ლარამდეა გამოყოფილი. Სახელმწიფო უწყების განმარტებით გომბორის გზის რეაბილიტაციის პროექტი თავის მხრივ ორი უმნიშვნელოვანესი პრობლემის ერთობლივ გადაწყვეტას წარმოადგენს. Რეაბილიტაციის ფარგლებში მიმდინარეობს როგორც მეწყრული მონაკვეთების პრევენციის ღონისძიებები, ასევე საგზაო უსაფრთხოების გაუმჯობესება. Პროექტის მიხედვით რეაბილიტაცია უნდა ჩაუტარდეს 6 ხიდს, უნდა მოეწყოს ახალი წყალგამტარი მილები და რკინა ბეტონის სახლდენი კედლები. Ასევე შეკეთდება ტროტუარი, მოეწყობა მოსახლეობის ეზოებში შესასვლელები, ავტობუსის გასაჩერებელი მოედანი და ავტოპავილიონი. Ახლა კი დროა საფინანსო ბაზრების მიმოხილვაზე გადავინაცოთ. Bolo sa vătru sesia zi zirita de Americului saponu indexe bi sașoalat na hevari procent gaizărda da am tutep și saponu bărgev zi agmasuris tendenția și aici neba. Rogur stavat credeau tu coi am tutep bismonat să membit Americis hutasi un scoale si companii sa arto sa bazru capitalizația nu în italii ormăz de șuidi procentul lui punctul italii scazderi. Aseve imateps Dow Jones industriul index și șema vali companie bi schire bule bazi da zărdis maciune beli și aici lebait cu astrom cu 8% și adgen scholora ce heba. Nasdaq-ის კომპოზიტური ინდექსი ამ შემთხვევაში ტექნოლოგიური კომპანიების ღირებულება დაახლოებით 9%-ით აგაზრდილი. ამერიკიდან ტრადიციულად ევროპასა და აზიაში ვინაცვლებთ, ევროპის შემთხვევაში საქმე გვაქვს აღმასვლასთან 600 უმსხვილესი კომპანიის საერთო საბაზრო კაპიტალიზაცია 0.72%-ით არის გაზრდილი. Ევროპული და ამერიკული ბირჟების აღმასვლის მიუხედავად, ჩინური ბირჟა ეცემა, როგორც ხედავთ, შანხაის კომპოზიტური ინდექსი 0.37%-ით დაეცა. Ეს ცვლილება კი, რა თქმა უნდა, ჩინეთის ეკონომიკურ სტატისტიკასთან არის დაკავშირებული. Მოგეხსენებათ, მეორე კვარტალში ჩინეთის ეკონომიკა წინა კვარტალთან შედარებით 0.8%-ით გაიზარდა, რაც, რა თქმა უნდა, ჩამორჩება ანალიტიკოსების პროგნოზს, რომლებიც ეკონომიკის 2.2%-იან ზრდას ელოდნენ. Მსგავსი სიახლე კი, რა თქმა უნდა, ინვესტორებმა ნეგატიურად მიიღეს, რის გამოც ხედავთ ახლა უკვე ჩინურ ბირჟაზე დაღმასვლას. Ჩინური დაღმასვლის მიუხედავად, იაპონია ისევ განაგზობს ზრდას და ნიკეის ინდექსის ღირებულება დამატებით 0.31%-ით არის გაზრდილი. Საფონდო ბირჟებიდან დროა ენერგეტიკულ ბირჟასაც გადავალოთ თვალი, სადაც ნავთობის ფასმა თითქმის 2%-ით მოიმატა და ამჟამად ბარელი ბრენტის ღირებულება $80 შეადგენს, ხოლო WTI-ის ფასი 75 ნახევარი დოლარის ფარგლებში მერყეობს. Ერთწლიან პერიოდში, როგორც ხედავთ, ამ მატების მიუხედავად ნავთობი ბირჟაზე თითქმის 23%-ითაა გაიაფებული, ხოლო უფრო მეტადაა გაიაფებული საერთო ჯამში. Რუსული ნავთობი ერთწლიან პერიოდში ვარდნის მაჩვენებელი 30% შეადგენს, ხოლო ამჟამად ბარელი ურალის ფასი 61 ნახევარი დოლარია. ეს მაჩვენებელი კი, როგორც თავად ხედავთ, 24 საათში 2.74%-ითაა შემცირებული. Ნავთობის ამ შემცირების მიუხედავად უნდა აღინიშნოს, რომ ზოგადად ბირჟაზე მთელი დღის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ გაზი ძვირდება როგორც ევროპაში, აგრეთვე ამერიკასა და ბრიტანეთშიც. ევროკავშირის მასშტაბით ბუნებრივი აირის ღირებულება ამჟამად 27 ევროს შეადგენს მეგავატ-საათზე, ხოლო ზრდის მაჩვენებელი, როგორც ხედავთ, 24 საათში თითქმის 10%-ია, რაც საკმაოდ მკვეთრ ზრდად შეიძლება ჩაითვალოს. ასევე მნიშვნელოვნადაა გაზრდილი მეტალების ბირჟაც. Ოქროს ფასმა მოიმატა და იგი ამჟამად უკვე $1,979 შეადგენს უნციაზე, როგორც ხედავთ, ზრდის მაჩვენებელი 1.28%-ია, ერთკვირიან პერიოდში კი ზრდა არის თითქმის 2%, ხოლო თუ რა თქმა უნდა ერთწლიან პერიოდსაც გადავავლენთ თვალს, ოქროს ფასი ბირჟაზე თითქმის 16%-ით აგაზრდილი, ხოლო ვერცხლის დაახლოებით 34%-ით, რაც ნამდვილად მკვეთრ ზრდად შეიძლება ჩაითვალოს და განსაკუთრებით ახლა უკვე ბირჟის მონაწილეები ფიქრობენ, რომ ოქროს ფასი კიდევ უფრო მეტად უნდა გაიზარდოს მომავალში, რადგანაც შესაძლოა, რომ უკვე ამერიკის ფედერალური რეზერვისა და ევროპის ცენტრალური ბანკის ეტაპობრივად 2024 წლიდან უკვე მონეტარული პოლიტიკის შემსუბუქების სტრატეგიაზე გადაერთონ. განაკვეთების შემცირება კი მოგეხსენებათ, რომ ბირჟაზე, განსაკუთრებით კი მეტალების ბირჟაზე პოზიტიურად აისახება. Ако, რა თქმა უნდა, კრიპტო ბირჟასაც უნდა გადავალოთ თვალი, რომელსაც სახარბიელო გასული დღე ნამდვილად არ ქონია, თითქმის 1%-ით შემცირდა ინდუსტრიის საერთო კაპიტალიზაცია და იგი ამჟამად $1,200 მილიარდს შეადგენს. ბიტკოინის ფასი, როგორც ხედავთ, $29,900 ფარგლებში მერყეობს, შემცირება 2%-იანი გვაქვს ერთკვირიან პერიოდში, ხოლო საბაზრო კაპიტალიზაცია კრიპტოაქტივისა $581 მილიარდს შეადგენს. 228 მილიარდია ეთერიუმის კაპიტალიზაცია, რომლის
care bune băt cert monetaze atât sursa de $80 spargere și mercheob scolo sau câte să ședegi muscolet criptoactive și orice atunci unde XRP sau cum ar fi spasit cert cu el așa tăi cum 60% de gai zărda este care atunci unde America și moge bule cert cu el azi minunat lovan istoriul s-a samartul dau asta nerez dacă și rebule riscarzet XRP să bazro capitalizăm tăi cum este $40 miliarde să-ți mi-așcia. Da, bolos, atunci tradițional, eronul lui valută este gasul cu cursul unu. Da, vine asta, romelic, trebuie să avem o sesie de americul dolar, tam imbar te dit. Cam harda, da, este tendința cu la miscuira, grzel de bada, am jamat cu dolari oficialul lui gasul de curs, sus, da, dar urmă de cuine ce ad gas. Euros gasul de curs, euros de autohon, dați hra, holo britanul lui fund sterling este gasul de curs, sami da, odsta cuine media. Am etapă de pirjeb de scoasa interesul si ahlebi, iar gamocotila, sa cum ne-am sagamus, că ești oameni, nu-l avani, sa cum ne-am sagamus, Ram კიცებულებები არსებობს ბაჩიაშვილის საქმეში და რა კიცებულებები ამტკიცებს ასევე თავად გიორგი ბაჩიაშვილი რომ ის უდანაშაულოა. Მოკლედ ამ თემაზე ვისაუბრებთ დღეს საქმიან საღამოში. Დღეს საქმიან საღამოში ასევე ვისაუბრებთ ელექტრომობილებზე და ელექტრომობილებისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურაზე, რაც გულისხმობს დამტენებს. Მიმოვიხილავთ თუ რა სახის სტანდარტები არსებობს დამტენებთან დაკავშირებით სოფლიოში და განვითაროთ ამ საკითხს საქართველოში და აქვე ზუსტად რამდენიმე წუთი Sunt gătul de informație rom Tata companie romelis plopsi Jaguar sata Land Rover sa așteneps electrobatarie bis carhanas dit britanici așa rom secolul sa interesos se aflare. Am dat nișanul unde sa interesos se aflare da agretuie dres sa cum este la mașini mimoi chilau tara ne club nișanul un sector scărzot udzravic vane bis sector romel tas cei drăbai tu castrom garcoul te dat crizisul de perioadă de audgam s-a plus maștabit, tu pro concretul dat visau rept comercial da sau pise uzrav cone baze, romlis gakira obis mačone beli, slamis hovel tu uradi klebs, holo, hlavu analitico sebi prognozire ben rom, unde nu slabis gamalubași industria sa gond seriozul ișem cire baelis. Manam de kisak mesa gamu și cartuli business istua. Same două și textment hectare de cașene bule, moțuis bagă, smartphone, o companie Golden Parpsma, od dat tonam de lurgi moțui exporte galfi square, și cine, și Germania, se da polone și gaitana. Tavis roze orieta sau cels bagă, cașene bise, da sarc avu sisteme bis, moțu obistuis companie, sa hamci puscan milion asiata silaris finanțuri, resurse moizi damastan, companie tana metroi standarde bi dahjurului, sa mațivre meurne obis, musat scovat sa mna hevare milioni laris investiție, tavadet gana horțila. Sa mațivre meurne obas, ora sa urmțda atitona lurgi moțuis, și na cu 6 lebo bag, Compania și ati adgilobrevia da sacmeguli. Soplis meurneobis a ministrus informații, საქართველოს მასშტაბით lurgi moțuis gașenebis მიზნობრიობით გაცებული შეღავათიანი აგროკრედიტი, 128 მილიონ ლარს აღემატება, მათ შორის სამეგრელოში lurgi moțuis gașenebისთვის 79 მილიონ ლარზე მეტი არის გაცებული. Produsele exportate gata niște sahep sau proben margebeli holding shit, romelit sacovi produse bism carbobel marneuli sa sursato carhane sada mineraluri sclisa carmot scali margebels plops. Records holding is martori partneri Miho Svimonișuli, jurnalist Demetre Ergemlidze stui smicemul interviu sau props, companii smirți armoibuli producție exportate americii șerte puștate și Ucraina și Germania și Uzbekeci, Kazaheci, Azerbaidjan sada Canada și Gades. Svimonișuli stkmit companii sunt armoibeb șor. Marneuli sameurneu nazarmi, bazris lideri romelic, kueqana sašvalebas azrebs importi da kueqnidan dolaris gadineba, sheamsiros da valutis gamqarebas kheli sheuqos. Acum unda vaxenot Borjomis, romelic sakartvelos ragbis kavshiris generaluri sponsori gaxda. Shedanqvebis tanakhvat Borjomi borjgalosnebis da qvela asakobrevi eronuli nakrebis generaluri sponsori da aseve klub Shavi Lomis ofitsialuri mineraluri tsqali gaxda. Am თანამშრომლობის ფარგლებში მხარები ხელს შეუწყობენ სამცხე-ჯავახეთში რაგბის განვითარებასაც. Კერძოდ კლუბ ბორჯომისა და ასპინძისთვის მონაგვეებისთვის გამოჯობესდება ინფრასტრუქტურა, სავარჯიშო პირობები და რეგიონში აგრეთვე ხელი შეეწყობა რაგბის პოპულარიზაციასაც. Როგორც მხარეები ამბობენ, საქართველოს რაგბის კავშირისა და ბორჯომის თანამშრომლობა მიზნად ისახავს ორი ქართული, საკმაოდ დიდი ისტორიის მქონე ბრენდის გაერთიანებას და მათ კიდევ უფრო მეტად გაძლიერებას. Ამიერიდან ჰიპერმარკეტების ქსელი გუდვილი მომხმარებლებს 24 საათის განმავლობაში მოიმსახურება. Კომპანიის გადაწყვეტილებით გუდვილის პროდუქციაზე ცდომა მომხმარებლებს უწყვეტ რეჟიმში ყველა ფილიალში შეიძლება გარდა თბილისის გალერეაში არსებული ობიექტისა. Როგორც კომპანიის ხელმძღვანელმა გიორგი ხაბაშვილმა საქმეანდილის ეთერში სტუმრობისას განაცხადა, ღამის საათებზე საერთო ბრუნვის 10% მოდის. მისივე თქმით, 24 საათიან რეჟიმზე მოთხოვნა გუდვილში საქართველოში მიგრანტების შემოსვლამდეც ფიქსირდებოდა.
მომავალ კვირას კი ცაგერის მუნიციპალიტეტში ქართული ღვინის ფესტივალი ჩატარდება. რაჭა-ლეჩხუმის ღვინის ფესტივალი 2022 წლის ივნისში ამბროლაურის მუნიციპალიტეტში ჩატარდა და მასში 70-მა მარანმა მიიღო მონაწილეობა. წელს ღვინის ფესტივალი ცაგერში ლადო ასათიანის სახელობის სკვერში გაიმართება. ფესტივალის ორგანიზატორი სალომე თალაკვაძე BMG-სთან აღნიშნავს, რომ ქართული ღვინის კულტურისა და ტრადიციების გასაცნობად ფესტივალზე იტალიიდან და ბრიტანეთიდან მოწვეული სომელიეები, ღვინის მწერლები და იმპორტიორები ჩამოვლენ. Როგორც ორგანიზატორები ამბობენ, ფესტივალის მთავარი მიზანი ქართველი და უცხოელი ვიზიტორებისთვის რაჭა-ლეჩხუმის ღვინის საწარმოებისა და მცირე მარნების მიერ წარმოებული ღვინის წარდგენაა. 2023 წლის მაისიდან დღემდე საქართველომ 10000 ტონა ატმის ექსპორტი 11 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, ექსპორტის მოცულობა გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 499 ტონით, ანუ 4%-ით, ხოლო ღირებულება 153000 დოლარით გაიზარდა. Თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ექსპორტის მოცულობის ზრდა ღირებულების მატებას აღემატება, შეგვიძლია ვთქვათ, რომ საექსპორტო ქვეყნებში წელს ატმის ფასი შემცირებულია. Რაც შეეხება სარეალიზაციო ბაზრებს, წელსაც ტრადიციულად ატმის მთავარი საექსპორტო ქვეყანა რუსეთია. Gheorghe Baciashvili-ს ადვოკატი დღეს BMG-ს სტუმრობდა. Საქმის კურსში სტუმრობის შემდეგ ლევან მახარაშვილს საქმიანი საღამოც გაესაუბრა. Რა მტკიცებულებები დევს საქმეში, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა ყოფილი ნდობით აღჭურვილი პირის მიმართ წამოიწყო. Როგორ მიიღო დაფინანსება Gheorghe Baciashvili-მა კრიპტოვალუტის წარმოებისთვის? Ვინ იყო კომპანიის ბენეფიციარი, მესაკუთრე, რომელზეც ბანკმა ქართულ ამ შემთხვევაში 5 მილიონი დოლარის წლიური 12%-იანი სესხი გასცა და რომელ სესხსაც ბიძინა ივანიშვილი საკუთარ ინვესტიციას უწოდებს. Ეს იყო მთავარი კითხვები, რომლებიც მას დავუსვით. უფლებადამცველი აცხადებს, რომ თანაინვესტირების ფონდის ყოფილი აღმასრულებელი დირექტორის მიმართ აღზრული საქმე უსამართლოა და გიორგი ბაჩიაშვილი უდანაშაულოა. იურისტი ამბობს, რომ გიორგი ბაჩიაშვილმა საქართველოში ერთ-ერთმა პირველმა დაიწყო კრიპტოვალუტის ბიზნესში ინვესტირება. მისი თქმით, მან 2015 წელს პირადად მიაღწია შეთანხმებას კომპანია ბიტფიურისთან, კერძოდ ბიტფიური თანახმა იყო, რომ ბაჩიაშვილთან კრიპტოვალუტის მაინინგში ინვესტირების მიზნით ერთწლიანი კონტრაქტი გაეფორმებინა. Ამ თანხიდან 1.3 მილიონი დოლარი თავად ბაჩიაშვილის უკაცრავად თანხა იყო. დანარჩენი 5 მილიონი დოლარის მისაღებად კი ადვოკატის თქმით სესხი გიორგი ბაჩიაშვილმა ქართულ ბანკისგან აიღო, რომელიც წელიწადსა და რამდენიმე თვეში გადაიხადა. შესაბამისად, ხარისთვის გაუგებარია, რას ემსახურება სადავო გარემოება, რომელიც 8 წლის შემდეგ დაიწყო. Ეს თანხა გადახდილი იქნა ზუსტად ერთ წელიწადში და რამდენიმე თვეში. შესაბამისად, ეს სასესხო ვალდებულებები შესრულდა. გაურკვეველი არის დღეს 8 წლის შემდეგ, რატომ გახდა სადავო ეს გარემოება, მაშინ როდესაც არ არსებობს არანაირი მტკიცებულება საქმეში, რომელიც დაადასტურებდა, რომ ბაჩიაშვილს ჰყავდა პარტნიორი. Ასევე გაჟღერებული იქნა ცრუ ინფორმაცია, რომ თითქოს ბაჩიაშვილი ამ, ასე ვთქვათ, ურთიერთობიდან არაფერს კარგავდა ბიზნესის წარუმატებლობის შემთხვევაში და რეალურად სწორედ მისი თანხა გახდა 1.3 მილიონი დოლარი და თუ ეს ბიზნესი არ იქნებოდა მომგებიანი, სწორედ ამ თანხას დაუყოვნებლივ პირველი ბაჩიაშვილი დაკარგავდა. გიორგი ბაჩიაშვილის ადვოკატი სიცრუეს უწოდებს იმ ინფორმაციასაც, რომ თანხა ბიძინა ივანიშვილის პირადი ქონებით იყო უზრუნველყოფილი. ლევან მახარაშვილი ყვება, რომ ვინაიდან ბაჩიაშვილს საკუთარი თანამონაწილეობის გარდა სხვა უზრუნველყოფა არ ჰქონდა და ბანკიდან სესხს ვერ გამოიტანდა, ბიძინა ივანიშვილს თხოვა დახმარებოდა ქართულ ბანკში სესხის აღებაში. საბოლოოდ ბაჩიაშვილის კომპანიამ ბანკ ქართულსგან ერთი წლის ვადით აიღო სესხი 5 მილიონი დოლარის ოდენობით წლიურ 12%-ად. ადვოკატი ირწმუნება, რომ ერთ წელიწადში ბაჩიაშვილის კომპანიამ ქართულს კრედიტი დაფარა. Ამასთან იურისტი აღნიშნავს, რომ კრედიტი ივანიშვილის პირადი გარანტიით არ გაცემულა. Როგორც ის BMG-სთან აცხადებს, ბანკმა არაუზრუნველყოფილი კრედიტი გასცა, თუმცა 2016 წელს საბანკო რეგულაციების გამო მხოლოდ 2 თვის განმავლობაში მოხდა კრედიტის უზრუნველყოფა ყოფილი პრემიერის მიერ. გავრცელდა ცრუ ინფორმაცია, თითქოს ეს თანხა თავიდანვე იყო უზრუნველყოფილი ბატონ ივანიშვილის პირადი ქონებით. რეალურად სესხის გაცემიდან მხოლოდ 7 თვის შემდეგ, კერძოდ 2016 წლის მარტიდან მაისამდე პერიოდში 2 თვის ვადით მოხდა ბატონ ივანიშვილის ქონებით უზრუნველყოფა და ამასაც, როგორც თავად ბატონ ივანიშვილი გამოკითხვისას განმარტავს, ეს გამოწვეული იყო გარკვეული საბანკო რეგულაციებით. ანუ ჩვენ შემთხვევა გვაქვს კლასიკურ საბანკო სასესხო ურთიერთობასთან.
Rad ce hebam tkvari hesis temas, romelsats gamozeba Gheorghi Bachiashvilis nu ametapze aredaveba, advokati uarqobs rom, tkvari hesis proektze 100 milioni dolaris aramiznobriv kharjvastan shemkhebloba Gheorghi Bachiashvilis konda. Sakmeshi uprostorad kompaniashi miutiteben rom proektis byudzhetis etapobrivis rda da proektis gakhamtsribebastan dakavshirebuli problemebi periodulat tanxteboda tavat Bidzina Ivanishvilitan. Gheorghi Bachiashvilis advokati darzmundebulia rom sasamart Bachiashvilis simartles damtkiceps. Ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, იპოვებთ დამოუკიდებლად მტკიცებულებებს, რომ დადასტურდეს საბოლოო ჯამში ბაჩიაშვილის უდანაშაულობა სრულად. Გაქვთ იმედი ამ სასამართლოს ფონზე, რომ დადასტურდება ეს? Მე იმედი მაქვს იმის, რომ სიმართლე არაზროს იკარგება და აუცილებლად დავადასტურებთ, რომ ვართ მართლები ამ საქმეში. Sakmis din sasamartlo procesi 31 avgustosa chanishnuli Bachiashvilis advokatebi amboben rom qvela mtkitsebuleba mati klientis udanashaulobaze miutetebs. Kartuli otsnebis damfuznebis Bidzina Ivanishvilis kriptovalutis mitvisebis sakmeze braldebul tana investirebis fondis qopil khelmzvadels Gheorghi Bachiashvilis akveti ghonizebis sakhit 2 million nakhevari laris girao aks shepardebuli. Mas aseve sakmis gamodzebis dasrulebamde kvekhnis datoveba aegzala da misi kutnili sakartvelosa da rusetis federatsiis pasportebis, sagamodzebo uzqebistvis chabareba daevala. Gheorghi Bachiashvilma procese ganatskhada rom danashauli arazros chaudenia da mistvis gaurkvevelia ratom aris am processhi. Prokuraturis mier gavrtserebuli informatsiit sakme arekheba 2017 cels ganxortserebul kmedebas. Kerzot Bachiashvilma investor chadebuli investitsiidan miqebuli sruli mogebis sanatsvot kholod 536.900 dollari gadassa, kholo darchedili investoris kutnili 8 milioni odenobis bitcoini მართლწინააღმდეგოდ მიითვისა, რომლის ღირებულებაც მისი მართლწინააღმდეგოდ დაუფლების პერიოდში 39 მილიონ 215.820 დოლარს შეადგენდა. Საქმეში საღამოს დასრულების შემდეგ წინ თელარა გელანდიას საავტორო გადაცემა წერტილი გელით ახლა კიდრო სტუდიაში მოვიწიოთ თელარა, რომლის თავად გვეტყვის თუ ვისთან ერთად შეეცდება იგი წერტილის დასმას. წერტილის ფოკუსში დღეს იქნება ენერგეტიკა. ინსპირაცია ამ შემთხვევაში ბიმდი ძალიან ბევრ დროს ბევრ ეთერს უთმობს ხოლმე ამ მნიშვნელოვან სექტორს, მაგრამ ამ შემთხვევაში რატომაც გადავწყვიტეთ, დიახ, გიგას სწორად გამოიცანი, იყო ინვესტორთა საბჭო, სადაც საქართველოს ყველაზე მსხვილმა ბიზნეს ასოციაციამ ცემ და მისმა პრეზიდენტმა სულ სამი საკითხი დააყენა და მათ შორის ერთ-ერთი იყო ენერგეტიკა. ოქმ ინვესტორთა საბჭოსი ჯერ არ არის საჯარო, მაგრამ საკითხს ერქვა სტიმულირების მექანიზმები განახლებადი ენერგიის მხარდაჭერისთვის. CFD უკვე გვაქვს, ბუნებრივია დამინტერესდით, რაზეა საუბარი. ზოგადად ისაუბრა ძალიან მოკლე კომენტარში სოსო ხაკაძემ, რომ ეს შეეხება თუ არის შესაძლებელი სახელმწიფო ბიზნესთან ერთად განიხილოს ესეთი პროექტი, რომ ერთად აწარმოონ პროდუქცია, რომლითაც შემდეგ განახლებად ენერგიებს აწარმოებენ. რა თქმა უნდა, BG-ს დავუკავშირდით ეკონომიკის სამინისტროს, მაგრამ ბევრი ვერაფერი გავიგეთ ამ ეტაპზე. მთავრობის ხდომაც ამ კვირაში ჯერ არ ყოფილა, ამიტომ გადაწყვიტეთ ბიზნესისთვის გვეკითხა, რა იციან ამ პროექტის შესახებ, თუ იციან საერთოდ რაიმე და ზოგადად პირველი აუქციონების შემდეგ გამარჯვებულები უკვე ვიცით, რა ხდება ენერგეტიკაში, რამდენად დაიქოქა უკვე საქმით ეს მიმართულება. საქართველოს მცირე და საშუალო ჰესების ასოციაციის ხელმძღვანელი გიორგი მარგებაძე იქნება ჩვენი სტუმარი და როგორც აი ამ კითხვებს დავსვამთ მასთან ერთად, ისე ზოგადად რა აწუხებს ბიზნესს და კიდევ რა სჭირდებათ იმისთვის, რომ რეალურად მეტი ადგილობრივი თუ უცხოური ინვესტიცია ჩაიდოს დარგში. საკმაოდ საინტერესო ეთერეგველის, როგორც ხედავთ და როგორც ყოველთვის, მოკლედ თელარა გელანდიას წერტილი ზუსტად 10-ის ნახევარზე დაიწყება. Stimulirebis mekanizmebi sakartveloshi ganakhlebadi energiis industriis tsakhalisebistvis sakitkhi romelits investorta sabchos khdomazets daizo raitsis sektorba energetikis mkhardamcheri CFD's khemis parglebshi pirveli etapis auktsionshi gamarjvebuli kompaniebi sakhemtipo utsqebebtan memorandumebis gaformebis molodinshi aria energetikis biznesis khma dges sagamos 10-is nakhvarze BMG TV's pirdapir etershi Cire, და საშუალო ხესების ასოციაციის ხელმძღვანელი გიორგი მარგებაძე წერტილში თელარა გელანტიასთან ერთად.
Soplios umschulese automțarmobili companiei Tesla's electrodamtelebis sistemas uertitebian. Momoalitzildan Fordis, General Motorsis, Mercedes-Benzis, Volkswagenis, Volvos da Rivianis electromobilebit Tesla's mir shekneli sistemit aghiqurbebian, rats mat mphlobelebs Tesla's infrastrukturis gamoqenebis sashualebas misteps. Shezleba gagishet shekitva tu mains da mains ratom Tesla, magram pasukhis pona ars tu ise tsnelia. Sakmis arom Tesla soplios umschulese automțarmobelia, romelits automobilebis tsarmoebis garda electrodamtelebsats tsarmoebs da mzis panelebsats. Tan titeules mimartuleba companiistvis tsalke biznesad aris moazrebuli. Amas khatqobs isis rom Tesla Amerikashi elektrodamtenebis rigit meore umskhules ksels phlops romelit 17000 met superchargers aertianebs anu 250 kilovatian damtens romlis dakhmarebit elektromankanis 80%-it damoqtva tsu ragats 15 tsutshi sheizleba. Tumsa superchargerebis garda Elon Musk's kompaniia chveulebri upro nel damtenebsats phlops romlebit rogorc tsesi sastumroebtan restoranebtan da ofisebtan aris gantavsebuli. Tsis bolom Tesla electrodamtenebis raodenobis mqetrs dasas prognozirebs, rats utsaurs ulas ar aris, radgan electrodamtenebis sistema Tesla's mtavari konkurentuli uperatesobats sva kompaniebtan shedarebit. Tesla superchargerebi Amerikis Shtetebuli Shtatebis mashtabit faktobrivot qela strategiul adgilasaa gathavsebuli, mati raodenoba ki qoluzilurat izerdeba. Tesla's elektromobilebis mphlobelebi am sistemits argebulobas upasot an specialuri fazdaglebit akhirxeben, rats mokhvareblebistvis mnishvelovan nuans tsarmoadgens, radgan mogexenebat elektromobilis mphlobis ert-erti mtavari უპირატესობა სწორედ მისი ეკონომიურობაა. ახლა კი ორი უცუტყო უნდა თქვათ იმ ინფრასტრუქტურაზე, რომელსაც Tesla იყენებს. ეს ინფრასტრუქტურა დამოხტვის ჩრდილოეთ ამერიკული სტანდარტი, იგივე NACS ეფუძნება, რომელიც Tesla-მ ჯერ კიდევ 2012 წელს შექმნა. ეს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული სტანდარტია, რომელიც 45000 superchargers-ში და 200000-მდე ჩვეულებრივ დამტენში გამოიყენება მსოფლიოს მასშტაბით. Tesla-ს მიერ დანერგილი NACS სტანდარტის მთავარი კონკურენტი CCS სტანდარტია, რომელიც მსოფლიოში ყველაზე მეტადაა გავრცელებული. CCS-ი განსაკუთრებით პოპულარულია ევროპასა და აზიაში, სადაც თავრობები ამ სტანდარტის ათვისებას ხელს უწყობენ. ჯამში სოფლიოში CCS-ის სტანდარტით 10 მილიონი ელექტრო დამტენი აღჭურველი. NACS-ის სტანდარტით კი 2 მილიონი ელექტრომობილი სარგებლობს. თუმცა CCS-ის სტანდარტთან ერთად Tesla-ს სტანდარტს კიდევ ერთი კონკურენტი ყავს, J სტანდარტი, რომელიც უმეტესწილად ამერიკასა და იაპონიაში არის გავრცელებული. ელექტრომობილების დამტენი და ამ სფეროში არსებული მრავალფეროვნება თავისი არსი ძალიან გავს smartphone-ების ბაზარზე არსებულ მდგომარეობას. აი მაგალითისთვის გეტყვით, რომ CCS-ი, ანუ ევროპული სტანდარტი, ძალიან გავს USB-C-ს, ხოლო Tesla-ს სტანდარტი შედარება iPhone-ის Lightning-თან შეგვიძლია, რომელიც ერთი კომპანიის ქმნილება. მსგავსი შეხედულება აქვს საქართველოს ელექტროდამტენების ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანიის, eSpace-ის აღმასრულებელ დირექტორ დავით იოსავას, რომელიც ფიქრობს, რომ საბოლოო ჯამში მწარმოებლები სწორედ CCS სტანდარტზე გადავლენ. ამ ეტაპზე ამერიკაში ყველაზე გავრცელებული სტანდარტები არის Tesla-ს ატემი სტანდარტი და ასევე Combined Charging System, რომელსაც ასევე CCS ეძახიან. ეს სტანდარტი, როგორც ამერიკაში, ასევე ევროპაშიც გამოიყენება, ამიტომ გონია, რომ ამ სტანდარტზე გადავლენ წარმოებლებს მომავალში უფრო, ეს უფრო არის უნივერსალური სტანდარტივით. Tesla-ს შემთხვევაში კიდევ, ანუ ეს Tesla-ს სტანდარტი მხოლოდ მორგებულია მათ მანქანებზე. Და ამის გამოყენება სხვა მანქანებზე შეუძლებელი არის. არსებობს რა თქმა უნდა რაღაც ადაპტერები, რომელსაც შეიძლება დატენო Tesla სხვა სტანდარტებით, მაგრამ ყველაზე ცოტა შემთხვევა არის მსოფლიოში, როდესაც Tesla სტანდარტებზე იყენებენ ადაპტერს და ტრენიან სხვა მანქანებს. Ამერიკულ და ევროპულ სტანდარტთან ერთად არ უნდა გამოგვწეს ჩინური სტანდარტი, მით უფრო რომ ჩინეთი ელექტრომობილების მიმართულებით ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანაა მსოფლიოში. ელექტრომობილების გაყიდვით ჩინეთი გლობალური ბაზრის 57%-ს აკონტროლებს და ეს მაჩვენებელი წლიდან წლამდე იზრდება. ამასთან არ უნდა დაგვეუწყდეს ისიც, რომ შესყიდვასთან ერთად ჩინეთი ელექტრომობილების საწარმოებს თანაც ბევრს და ხარისხიანს. ვორენ ბაფეტის შეული BYD ამ ტენდენციის მხოლოდ ერთი, მაგრამ არა ერთადერთი მაგალითია. ელექტრომობილების დასამუხტად ჩინეთში GPT სტანდარტს იყენებენ, რომელიც პირველად ბაზარზე 2015 წელს გამოჩნდა, მაგრამ მას მერე არაერთხელ შეიცვალა. სწორედ ამ სტანდარტს იყენებენ BAIC, BYD, Geely და SAIC ჩინური კომპანიები. თუმცა ელექტრომობილების მწარმოებლების გარდა ქვეყანაში ამ სტანდარტის დამკვიდრებას აქტიურად ხარს უჭერს ჩინეთის კომუნისტური ხელისუფლებას, რომელსაც ხადია ურჩევნია ქვეყანაში ჩინური სტანდარტი იყოს გამეფებული, ასე ვთქვათ, და არა მაგალითად ამერიკული. ამისთვის კი ჩინეთის ხელისუფლება სუბსიდიებს არეშურებს, რაც ბაზრის განვითარებას ხელს უწყობს. ჩინეთის მსგავსად ელექტრომობილებზე გადასვლას გარკვეულწილად საქართველოს ხელისუფლება
მდგომარეობას ახალისებს. თუნდაც ის ფაქტი, რომ ელექტრომობილების გამბაჟება უფასოა, სწორედ ამაზე მიუთითებს. ამან ისევე როგორც სხვა ფაქტორებმა ბოლო წლებში საქართველოში ელექტრომობილების იმპორტი დააჩქარა, მაგრამ რიცხვები კვლავაც დაბალია. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 2023 წლის მეორე კვარტალში ჩვენს ქვეყანაში 396 ავტომობილი დარეგისტრირდა და ელექტრომობილი დარეგისტრირდა, რომელთა უმეტესობა Tesla იყო. სიაში ასევე ხვდებით Volkswagen ID სერიის ავტომობილებს და Nissan Leafs. სამი ავტომობილის შემთხვევაში დამტენის ინფრასტრუქტურა განსხვავებულია. Პირველ ადგილზე პირველი კვარტლის მონაცემებით არის Tesla, ამერიკიდან ჩამოყალიბი, ასევე მეორე კვარტალშიც პირველ ადგილზე არის Tesla. ამ შემთხვევაში საქართველოში რადგან Tesla-ს დამტენები არ არის, უწევთ გამოიყენონ ადაპტერები. მეორე ადგილზე არის ჩინური სტანდარტის მანქანები, უკვე რომელიც პროგოცებია ბევრი შემოვიდა საქართველოში, კონკრეტულად Volkswagen-ი 50 ცალზე მეტი შემოდის ყოველ კვარტალში. მოვალი პარტნიორის მონაცემებით ახაც საჭირო არის ადაპტერი რომ მანქანა დაიწენოს, იმიტომ რომ ჩინური სტანდარტი არ ერგება როგორც Tesla ევროპულ და ამერიკულ სტანდარტებს. Nissan-ის შემთხვევაში უკვე ამერიკიდან დაწყებულია დიდი ხანია იმპორტი, რაოდენობრივად ამ ბოლო დროს უფრო იაპონიასაც გადაასწრო, მაგრამ სტანდარტიზაცია როგორც ასეთი ისევ ის Nissan Leaf-ები რაც ბევრი არის საქართველოში, ამერიკიდან ჩამოყვანილი და იაპონიიდან ჩამოყვანილი ორივე სტანდარტზე იტელება. ინფორმაცია რომელიც ახლა მოისმინეთ ეხება ახალ ავტომობილებს, რომელთა სრული უმეტესობა საქართველოში ბოლო თვეებსა და წლებში შემოვიდა. თუმცა მიუხედავად ამისა, თავად დასამუხტი ინფრასტრუქტურა ჩვენს ქვეყანაში წლებია რაც ვითარდება, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ თავდაპირველად მოთხოვნა დიდი იყო მარჯვენა საჭიან იაპონურ ელექტრომობილებზე, ქვეყანაში არსებული დასამუხტი წერტილების უმეტესობა სწორედ ამ სტანდარტს არის მორგებული. საქართველოს რაც შეეხება ყველაზე გავრცელებული სტანდარტი რომავიოთ ნილი დამუხტვის ან მეორე დონის დამუხტვის მიხედვით არის Type 1 UE-T17-68 ესახიან და სწრაფი დატემის სტანდარტის მიხედვით არის ჩადემოს პროტოკოლი. ეს განპირობებულია იმით რომ ძირითადად საქართველოში მანქანების რაოდენობა თავიდან ისე შემოვიდა, ბევრი იყო იაპონური სტანდარტის მანქანები და ასევე ბევრი იყო მარჯვენარულიანი მანქანა შესაბამისად. იაპონიიდან ჩამოყალიბებული მანქანები არის აღჭურვილი ამ სტანდარტებითაც უკვე ჩამოყალიბებული და დღემდე პირველ ადგილს ჯერჯერობით იკავებს ეს სტანდარტი. ასევე ამერიკიდან ჩამოყალიბებული ტესლები საქართველოში რომ დაიტენოს level of charges-ზე ყველაზე ხშირად გამოყენებადი სტანდარტი არის ისევ Type 1 ადაპტერით და უკვე დატენილი Tesla. საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ გუშინ გამოქვეყნა დოკუმენტი, რომლის მიხედვით საქართველოს სურს 2050 წლისთვის ნახშირბად ნეიტრალურ სახელმწიფოდ იქცეს. ამ გზაზე ელექტრომობილებს ხადია ძალიან დიდი დატვირთვა აქვს, ასე რომ ნახოთ ელექტრომობილებზე გადაჯდომის და ელექტროდამტენების მოწყობის კუთხით წაახალისებს თუ არა სახელმწიფო ამ მიმართულებას და რა მექანიზმებს შესთავაზებს ბაზარს და შედეგად რას მოიმოქმედებს კერძო სექტორი. პარალელურად ამისა საქართველოში ელექტრომობილების იმპორტი ნელი ტემპით, მაგრამ მაინც იზრდება. საოფისე უძრავი ქონების გლობალური ინდუსტრია კრიზისის წინაშეა და ეს გადაჭარბებული შეფასება სულაც არ არის. ყველაზე ავტორიტეტული ანალიტიკური ორგანიზაციის McKinsey-ის შეფასებით უძრავი ქონების ინდუსტრიას უახლოეს მომავალში 800 მილიარდ დოლარიანი დანაკარგი ერლის. უძრავი ქონების ინდუსტრიის დაღმასვლა რიგი ფაქტორებითაა განპირობებული, თუმცა მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, პანდემიაა, რომელსაც ჩვენი ცხოვრების და მუშაობის სტილი ალბათ სამუდამოდ შეცვალა. როგორც ჩანს, საკმაოდ ბევრი კომპანიისთვის დისტანციური მუშაობის რეჟიმი იმდენად ხელსაყრელი აღმოჩნდა, რომ მათ ოფისების დაქირავებაზე საერთოდაც უარი თქვეს და მთლიანად ონლაინ რეჟიმზე გადავიდნენ. ამ ცვლილების ფონზე მივიღეთ ის, რომ გლობალურ ფინანსურ ცენტრებში საოფისე ფართები გაუქირავებელი რჩება. გაკოტრებული დეველოპერული კომპანიების რაოდენობა კი თითქმის ყოველდღიურად იზრდება. ყველაზე მძიმე მდგომარეობა ნიუ-იორკში, სან-ფრანცისკოში, ლონდონში, ვაშინგტონში, ჰიუსტონში, პარიზში, მიუნხენში, ტოკიოსა და პეკინშია. ანუ იმ ადგილებში, სადაც საოფისე ფართების რაოდენობა ზოგადად ყველაზე მეტია, გასაქირავებელი უძრავი ქონების ფასები კი, რა თქმა უნდა, ყველაზე მაღალი. ამჟამინდელი მდგომარეობით მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების მასშტაბით 90 მილიონი კვადრატული მეტრის მოცულობის საოფისე ფართობებია გაუქირავებლად დარჩენილი. ეს კი საკმაოდ დიდ პრობლემას წარმოადგენს. საქმე ისაა, რომ სრულ მასშტაბიან დეველოპერულ პროექტებს უძრავი ქონების სექტორში წარმოდგენილი კომპანიები ბანკების დახმარებით ახორციელებენ. ანუ შენობების უდიდესი ნაწილი რეალურად ვალითაა აშენებული. მოგახსენებათ, ამჟამად სოფლიოს მასშტაბით საპროცენტო განაკვეთები მკვეთრადაა გაზრდილი, რაც იმას ნიშნავს, რომ დეველოპერებს ვალის მომსახურება უფრო მაღალი პროცენტით უწევთ.
როგორც გითხარით, გაუქირავებლად დარჩენილი საოფისე ფართების გამო, დეველოპერული კომპანიების შემოსავლები აგრეთვე შემცირებულია. გაზრდილი ვალის მოცულობა და შემცირებული შემოსავლები კი კატასტროფის ერთგვარი რეცეპტია და ეს ისტორიის განმავლობაში ჩვენ უკვე არაერთხელ გვინახავს. McKinsey-ის შეფასებით 2019 წელთან შედარებით საოფისე ფართების ინდუსტრიის მოცულობა 26%-ით შემცირდება, თუმცა არსებობს ინდუსტრიის 42%-იანი შემცირების საკმაოდ რეალური რისკიც. Ექსპერტების შეფასებით, თუ კი ეს პროგნოზი გამართლდება, უძრავი ქონების სექტორი უმწლავესი კრიზისის წინაშე აღმოჩნდება. 2008 წლის კრიზისი კი ალბათ ყველას ძალიან კარგად გვახსოვს. გიორგი, მოდი დეტალურად მიმოვიხილოთ ამ კრიზისის გამომწვევი მიზეზები, და რატომ არ უბრუნდებიან კომპანიები და მათი თანამშრომლები საოფისე მუშაობას და რატომ ირჩევს უფრო მეტი ადამიანი დისტანციურ მუშაობას და აქვე რა როლი ითამაშა ამაში მეტავერსმა თუ ითამაშა საერთოდ. Ნამდვილად, საინტერესო შეფასება შეგვიძლია გავაკეთოთ მეტავერსთან უფრო ზუმის ნაწილში, თუმცა ჯერ დავიწყოთ თავად კომპანიების გადმოსახედიდან. ზოგადად ოფისების ქირაობა და განსაკუთრებით ნიუ-იორკში, სან-ფრანცისკოსა და თუნდაც ლონდონში საკმაოდ ძვირადღირებული სიამოვნება, ამიტომაც შეიძლება ითქვას, რომ ამ ეტაპზე უკვე სტარტაპები და მცირე ზომის კომპანიები თავიანთ სტრატეგიაში ითვალისწინებენ სრულიად ჰიბრიდულ და ხშირად დისტანციურ მუშაობის მეთოდს, რადგანაც მათ უბრალოდ არ სურთ ხარჯების გაღება ოფისების დაქირავებაზე და შემდეგ მოგეხსენებათ, ოფისის დაქირავება მხოლოდ არნიშნავს ყოველთვიურ ხარჯს, აქ აგრეთვე შედის ცვეთის ხარჯები, ოპერირების ხარჯები, დასუფთავების, შენახვის, დაცვის და ასე შემდეგ. საკმაოდ ძვირადღირებული სიამოვნება ზოგადად ოფისის ქონა, თანაც დიდი ოფისის და თანაც კარგ ადგილას, ამიტომაც კომპანიები ახლა უკვე პრიორიტეტად აყენებენ ისეთი ბიზნეს მოდელის შექმნას, რომელშიც ოფისი უბრალოდ არ იქნება გათვალისწინებული. თავად დასაქმებულების პერსპექტივიდან ოფისებში არ ყოფნის საკმაოდ დიდი უპირატესობები არსებობს და მათ შორის თავარი ალბათ სწორედ ის არის, რომ მათ შეუძლიათ მოქნილი სამუშაო გარემო არჩიონ, ანუ შეუძლიათ იმუშაონ როგორც საკუთარი სათნიებელი ოთახიდან, აგრეთვე კაბინეტიდან ან სასტუმროდან, ან თუნდაც იმ სოფლის ნებისმიერი წერტილიდან, სადაც უბრალოდ მათ სურთ ყოფნა, დასვენება, გართობა და ასე შემდეგ. ამიტომაც, რა თქმა უნდა, მოქალაქეთა დიდი ნაწილი ახლა უკვე სამუშაოს მოძებნისას ერთ-ერთ მთავარ მოთხოვნა და პრეფერენციას სწორედ დისტანციურ ან ჰიბრიდულ სამუშაო გარემოს ასახელებს. აგრეთვე აქვე გასათვალისწინებელია ის, რომ ზემოხსენებულ ფინანსურ ცენტრებში საკმაოდ ძვირია ცხოვრების ქირაც, მათ შორის, როდესაც ადამიანი ნიუ-იორკშია დასაქმებული, მას რა თქმა უნდა ნიუ-იორკში ბინის ქირაობა უწევს და მოგეხსენებათ, ნიუ-იორკში ცხოვრება იაფი ნამდვილად არავისთვის არ არის, ნებისმიერი სერვისი თუ პროდუქტი იქ გაცილებით უფრო ძვირია, ვიდრე ამერიკის ნებისმიერ სხვა შტატში, ამიტომაც რა თქმა უნდა მოქალაქეებს ამ შემთხვევაში ურჩევნია სხვა შტატში იცხოვრონ, იმუშაონ ნიუ-იორკში დაფუძნებულ კომპანიაში, თუმცა ხარჯები არ გაიღონ ნიუ-იორკში ცხოვრებისათვის, რაც საკმაოდ მარტივი ლოგიკით დაითვლება, ამიტომაც რთული გასაგები ეს ნამდვილად არ არის. აგრეთვე აქვე გასათვალისწინებელია ის, რომ დისტანციურმა რეჟიმმა შეიძლება თქვათ, რომ მსოფლიოს მასშტაბით მოქნილი გრაფიკის ახალი ცნება და გაგება დანერგა, რადგანაც უკვე კომპანიები აქტიურად იწყებენ თანამშრომლობას, მათ შორის საერთაშორისო პარტნიორებთან და სერვისების აუთსორსინგიც მოგესალმებით ყოველწლიურად იზრდება, ამიტომაც ოფისების ინდუსტრია შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად რაღაცნაირად არქაულ ბიზნესადაც კი დარჩა, რადგანაც თანამედროვე კომპანიები, რომელთაც აქვთ რა თქმა უნდა იმის საშუალება, რომ ონლაინ რეჟიმში იმუშაონ, გორო ჩანს უმეტესწილად სწორედ ონლაინ მუშაობის რეჟიმს ირჩევენ. გიორგი, მაშინ საინტერესოა, რა მომავალი შეიძლება ქონდეს უძრავი ქონების ინდუსტრიას, რა ელის მას და ზოგადად როგორ შეიძლება გამოიყენონ ის, ასე ვთქვათ, საოფისე ფართები, რომლებიც ახლა უკვე წარიგდი ან მომავალში შეიძლება დაცარიელდეს. როგორც McKinsey-ის კვლევა აჩვენებს, საოფისე ფართების დაცარიელების მაჩვენებელი ყოველწლიურად გაიზრდება და შესაძლოა ინდუსტრია ამის 40%-ით აჩემცირდეს, ეს კი ფაქტობრივ განახევრებას გულისხმობს, ანუ დეველოპერებს დარჩება წარიელი ფართები, რასაც რა თქმა უნდა სხვა დანიშნულება უნდა მოუძებნონ. ერთი ვარიანტი შეიძლება მარტივად წარმოვიდგინოთ, რომ შეგვიძლია ის კომერციულ ფართად ვაქციოთ, თუმცა ეს სტრატეგია რა თქმა უნდა საკმაოდ რთულია, რადგანაც ხშირად საოფისე ფართები ჩვეულებრივი კომერციულისგან იმით განსხვავდებიან, რომ მაღალ სართულზე არიან, იქ მისვლა რთულია, ამიტომაც უბრალოდ მოლის გახსნა მაგალითად მე-60-ე სართულზე პლატგონიური აზრი არ არის. მაგრამ აქ შემოდის შემდეგი სტრატეგია, რასაც უკვე ნიუ-იორკში საკმაოდ აქტიურად მიყვებიან დეველოპერული კომპანიები, ეს არის რენოვაცია, რესტრუქტურიზაცია, რაც გულისხმობს საოფისე ფართებში უკვე საცხოვრებელი ფართების დანერგვას, რადგანაც საცხოვრებელ ფართებზე მოთხოვნა ისე და ზოგადად ყოველთვის თითქმის მაღალია, ამიტომაც მათ ნამდვილად შეუძლიათ დიდი ოფისები მცირე საცხოვრებელ კოტეჯებად და ოთახებად გადააკეთონ და შემდეგ უკვე იგი გააქირაონ და აგრეთვე კიდევ ერთი
საკმაოდ გამომდგარი სტრატეგია არის საოფისე ფართების და ხშირად მთელი სართულის სასტუმროებად გადაკეთება. Მოგესალმებით, სასტუმროები მაგალითად პეკინში და ლონდონში ყოველთვის მოთხოვნადი იქნება, ამიტომაც რაც უფრო მეტად გამოიყენებენ ამ ფართებს ამ მიმართულებით, დეველოპერულ კომპანიებს მეტი ამოსუნთქვის საშუალება ექნებათ და სოციალური ზოგიერთი დეველოპერული კომპანია საერთოდ რადიკალურ ნაბიჯს დგამს და უბრალოდ ანგრევს საოფისეთ განკუთვნილ ძველ შენობას და მის ადგილას ახალ შენობას აშენებს, რომელიც ხშირად დაგეგმილია რომ რეზიდენტული იყოს, ანუ ჩვეულებრივ საცხოვრებელ ფართებად გათვლილი. Თავრობა უზბეკეთიდან ტურისტების მოსაზიდად აქტიურ მარკეტინგულ კამპანიას გეგმავს. ამის შესახებ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე მარიამ ქრივიშვილმა უზბეკეთის ტურიზმისა და კულტურული მემკვიდრეობის მინისტრის პირველ მოადგილე ულუგბეკ აზამოვთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. Eurocomisiei președintis gândește debit Eurocapșirii Ucrainei din marțiului se exportă gărgzele pe samișe să Ursula von der Leyen ma Twitter zădăzera. Ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი ნათია თურნავა და ვიცე-პრეზიდენტი პაპონა ლეჟავა ფრანკფურტში ევროპის ცენტრალური ბანკის მიერ ორგანიზებულ კონფერენციაში მონაწილეობენ. Დიდი ბრიტანეთი ინდო-წყნარი ოკეანის სავაჭრო ბლოკს უერთდება. ბრიტანეთისთვის ეს ყველაზე მსხვილი სავაჭრო გაერთიანებაა ბრექსიტის შემდეგ. Საქმეს აღმოს მნიშვნელოვანი საერთაშორისო სიახლეებით ვაგრძელებთ. Turkuli lira recordul გაუფასურებას განაგრძობს, ამჯერად 1 ამერიკული დოლარის გასვლითმა კურსმა 27 ლირას მიაღწია, რაც თურქული ვალუტის გაუფასურების ისტორიული მაჩვენებელია. 24 საათიან პერიოდში ლირა დამატებით 3%-ით გაუფასურდა, 1 წლიან პერიოდში კი ვარდნის მაჩვენებელი 36%-ით შეადგენს. ბოლო პერიოდში ვალუტის გაუფასურება პირდაპირ კავშირშია ქვეყნის ცენტრალურ ბანკთან, რომელმაც მონეტარულ პოლიტიკასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიმდინარე კვირას უნდა მიიღოს. ბაზრის მონაწილეების შეფასებით რეფინანსირების განაკვეთი დამატებით 500 საბაზო პუნქტით 20% ან ნიშნულამდე უნდა გაიზარდოს. Მიუხედავად ამ მოლოდინებისა, სწორედ დღეს გავრცელდა ცნობები, რომ ცენტრალურმა ბანკმა შესაძლოა შედარებით მსუბუქი მონეტარული პოლიტიკა აირჩიოს და განაკვეთი 17%-ამდე გაზარდოს. ბუნებრივი ასეთ სიახლეს ტრეიდერები ნეგატიურად იღებენ, რადგან ეროვნული ვალუტის სიმყარე პირდაპირ კავშირშია საპროცენტო განაკვეთებთან. ცენტრალური ბანკის გადაწყვეტილება ხუთშაბათს იქნება ცნობილი, მანამდე კი სავალუტო ბირჟაზე გაურკვევლობის მაღალი დონე აუცილებლად შენარჩუნდება. შეგახსენებთ, რომ გასულ თვეს თურქეთის ცენტრალურმა ბანკმა უპრეცედენტო გადაწყვეტილება მიიღო ქვეყანაში ფინანსირების განაკვეთი 8.5%-დან პირდაპირ 15%-ამდე გაიზარდა. მსგავსი გადაწყვეტილება ეროვნულ ბანკს თავისი არსებობის ისტორიაში არასოდეს მიუღია. მიუხედავად განაკვეთის ასეთი დრამატული ზრდისა, ლირა მკვეთრ გაუფასურებას მაინც განაგრძობს, რადგან ინვესტორები და ტრეიდერები ცენტრალური ბანკისგან მეტ სიმკაცრეს მოელოდნენ. ზოგადად, რეფინანსირების განაკვეთის ზრდა პირდაპირ კავშირშია სამომხმარებლო ფასების ზრდასთან. ოფიციალური მონაცემებით, წლიური ინფლაციის დონე თურქეთში ამჟამად 40%-ში ადგენს, თუმცა დამოუკიდებელი ექსპერტების შეფასებით რეალური ინფლაციის დონე 20%-ის ფარგლებშია. Wall Street-ის წამყვანი საინვესტიციო ბანკის Goldman Sachs-ის შეფასებით, მომდენო ერთი წლის განმავლობაში ამერიკის შეერთებული შტატების მასშტაბით რეცესიის განვითარების რისკი 20%-ამდე შემცირდა, ნაცვლად 25%-იანი ალბათობისა. Პროგნოზის გაუმჯობესების მიზეზად Goldman-ის ანალიტიკოსებმა უახლესი სტატისტიკური მონაცემები დაასახელეს. Როგორც ჩანს, ქვეყანაში ინფლაციის ტემპი ეცემა, თუმცა ეკონომიკური აქტივობა მაინც საკმაოდ მაღალ ნიშნულზე ნარჩუნდება. Გარდა ამისა, უმუშევრობის სტატისტიკაც მოსალოდნელზე უკეთესია. Თლიანში და პროდუქტის ზრდის ტემპი კი ისევ, რა თქმა უნდა, პოზიტიურია. Სომისთვის გეტყვით, რომ მიმდინარე წლის პირველ კვარტალში ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკა მოსალოდნელზე გაცილებით უფრო მეტად, ზუსტად 2%-ით გაიზარდა, რაც 0.6% მეტია წინასწარ პროგნოზირებულ მაჩვენებელზე. Რაც შეეხება ინფლაციის დონეს, სამომხმარებლო ფასების ზრდის წლიური მაჩვენებელი ამჟამად ამერიკაში 3% შეადგენს, რაც წინა თვის მაჩვენებელთან შედარებით 1% ნაკლებია და ანალიტიკოსების პროგნოზზე გაცილებით უკეთეს მაჩვენებელს წარმოადგენს. Ანალიტიკოსების აზრით, მომდევნო 2 წლის განმავლობაში ინდოეთში აუთსორზე მომუშავე პროგრამისტების უმეტესობა ხელოვნური ინტელექტის გამო სამსახურს დაკარგავს. ჩანაცვლებას ისეთი პროგრამების აღზევება განაპირობებს, რომლებიც დეველოპერებს უფრო ეფექტიანს ხსნის. ხელოვნური ინტელექტის ექსპერტები ამბობენ იმასაც, რომ ინდოელი პროგრამისტების მოწყვეტობას ქვეყანაში არსებული შრომის პოლიტიკა განაპირობებს, რადგან ინდოეთში კანონი დასაქმებულებს ისე არიცავს, როგორც მაგალითად საფრანგეთში, სადაც ტექნოლოგიური განვითარების გამო ადამიანები ის გათავისუფლება წარმოუდგენელია. შეგახსენებთ, რომ ინდოეთი დეველოპმენტის აუთსორსინგის ერთ-ერთი გლობალური ცენტრია, სადაც 5 მილიონზე მეტი დეველოპერი ცხოვრობს. ინდოელი პროგრამისტების სერვისებს იყენებენ როგორც სილიკონის ველზე ბაზირებული ტექნოლოგიური კომპანიები, ასევე Wall Street-ის ბანკები და სხვა მსხვილი კომპანიები.
Legendarulma americana investorma Warren Buffett ma video tamashebis soplios ert-ert unsqules mtsarmobel kompaniashe amerikul Activision Blizzard-chi Berkshire Hathaway tseli 1.19%-amde sheamtsira ara da 2022 tsilis bolos Warren Buffett-i da Charlie Munger-i Activision-is 6.17%-ian tsils akontrolebden. Shegakhsenit rom gasuli tsilis shemdeg Activision Blizzard-i shezenas soplios ert-ert unsqulesi kompania amerikuli Microsoft-i stilobs, magram karigebis mashtabebidan gamdinare mas maregulirebleblis takhvoba shirdeba. Gas uqiras am mimart Lebetim nișoani, tura da pixel, dar oțe americii șerte bulistate, bisa sa vartlom federaluri sau ce comisii smir șetan din sarceli arda acma copila. Am să iahli sponze Activision Blizzard de acție bishire bulebam 9% de timata. Să plus umschulesi active bismartuele companii. Sa americul BlackRock este director ta sapcioși, sa cum nișoani sule bebia. Companii management să plus umschulesi naptop mampoebeli companii. Saudi Aramco's generaluri directori Amin Nasseri șeuertita. Ați companii smir ahlu aghmosavleci gapartoe bis grțelva dien gegman sukavșerdeba. Saudi Aramco's management și Amin Nasseri uretas putmet sals gambocita holo, uretas hramet sals is companii saponu birjaze gantavse bis proces camzuanelopta. Acum unde ai tu asistit rom Amin Nasseri Saudi Arabetis de facto martvelis Mohammed bin Salmanis dobit axjobul piradi tuleba. Shegakhsanebt rom amerikuli BlackRock soplios umskhvilesi aktivebis martveli kompaniaa, romelis dges daakhlobit 10 trilioni dollaris ghirebulebis aktivebs martavs. Am statistikis gatvalisinebit BlackRock sakhmtsipo rom qopiliqo rigit mesame ikneboda soplioshi amerikis sheertebuli shtatebisa da chinetis shemdeg. Საერთაშორისო სიახლეების მიმოხილვის შემდეგ საქმიანს აღმოს სპორტზე, კერძოდ კი ფეხბურთზე საუბრით ვაგრძელებთ. Სპორტში ხშირად კლუბების იდენტობასა და ხასიათს მაისურები გამოხატავს, რის გამოც სპორტულ ორგანიზაციებს როგორც წესი მათთვის დამახასიათებელი ფერები და ემბლემა გამოარჩევთ. ისინი ქალაქისა და კლუბის ისტორიას გვიყვება და გვახსენებს წარსულს, რომელიც სპორტის მოყვარულებში მძაფ ემოციებს აღძრავს. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც ფინანსური თუ სხვა ტიპის პრობლემების გამო კლუბები ტრადიციული გზიდან უხვევენ და სპორტული ეკიპირების არჩევა სრულად დიზაინერებს ანდობენ. ასეთი experimentele ხშირად წარუმატებლად და შეიძლება ითქვას კომიკურად სრულდება. Დღეს საქმეს აღმოჩენ სწორედ ამ თემას გავაგრძელებთ და ფეხბურთის ისტორიაში გამორჩეულად უცნაურ საფეხბურთო ფორმებზე მოგიყვებით, ამისთვის კი რამდენიმე წამში სტუდიაში BMG სპორტის ჟურნალისტი ირაკლი მოდებაძე შემოგვერთდება. გამარჯობა ირაკლი. გამარჯობა. ირაკლი, აბა, მოგვიყევი რა მაისურები შეარჩიეთ დღევანდელი რეიტინგისთვის. მოკლედ რა მაისურების შემქმნელებმა სრულიად უგულებელ ყოეს სხვადასხვა კლუბების ისტორია და ზოგადად მთელი ტრადიციები და სხვადასხვა მიზეზებით შექმნეს ის მაისურები, რომლებმაც საზოგადოებაში და ზოგადად საფეხბურთო აუდიტორიებში დიდი მოწონება ვერ დაიმსახურა. დავიწყოთ მოდი გრანდით, ატლეტიკო მადრიდით. Ოცდა ახლა ხანს 2021 წელს გამოვიდა ბოლო ადამიანი ობობას ნაწილი, სადაც ტომ ჰოლანდი თამაშობს და პარიში ჩავიდა თვითონ ტომ ჰოლანდი და შეხვდა სხვადასხვა ფეხბურთელებს და ასე ვთქვათ გადაიღო სურათები, მაგრამ ეს არ იყო პირველი ინტერაქცია ადამიანობასა და ფეხბურთელებს შორის. გაცილებით ადრე 2003 წლიდან 2005 წლამდე სერიოზული კრიზისი ჰქონდა ატლეტიკო მადრიდს და კოლუმბია პიქჩერსთან გააფორმა კონტრაქტი, რომელიც იმ დროს საკმაოდ მაღალ ბიუჯეტიან და მსხვილ ფილმებს იღებდა და აქედან იწყება მთელი ამბავი. Ყოველ კვირა ახალ-ახალი ფილმების გამოსახულება და პოსტერები ეკრა ატლეტიკო მადრიდის მუცელზე, მაგრამ ყველაზე დასამახსოვრებელი, რა თქმა უნდა, ადამიანი ობობა იყო და თვითონ ტობი მაგუერი და კრისტიან დანსტიც კი იყვნენ ჩასულები მადრიდში და მოირგეს სხვათაშორის ეს მაისურების და ერთ-ერთი ყველაზე უცნაური შემთხვევა ალბათ საფეხბურთო ისტორიაში. ფერნანდო ტორესი ადამიანი ობობას გამოსახულებიანი მაიკით თამაშობდა იმ დროს ფეხბურთს. ამასთანავე კოლორადო კარიბუსი არის 1978 წელს, როდესაც პელე, ბეკენბაუერი და ესეთი დიდი ფეხბურთელები ჩავიდნენ, მათ შორის ჯორჯ ბესტიც ამერიკაში, გადაწყვიტეს რომ გაეფართოებინათ ლიგა და დაემატებინათ ახალი კლუბები და ერთ-ერთი იყო კოლორადო კარიბუსი და ჯო მერცერი, ერთი ძალიან კარგი მარკეტოლოგი და ამასთანავე მუსიკის ექსპერტი იყო, რომელიც ქანთრის მუსიკას უსმენდა და გადაწყვიტა კოლორადოსთვის ამავე ვთქვათ ხასიათში შეეხამებინა მაისურები და აი ძველ ვესტერნებში, კლინტ ისტვუდის სპაგეტი ვესტერნებში ფოჩებიანი მაისურები როაცვია, ზუსტად ასეთი სტილის საფეხბურთო მაისური შეკერა
და ასევე წავიდა გუნდის ბედიც 30 მატჩიდან მხოლოდ 8-ში გამოიმარჯვეს, ბოლო ადგილზე გავიდნენ, მაგრამ ერთგვარი პატრიოტული მუხტი შემოიტანა ტრიბუნებზე, რადგანაც ყველა USA-ის ყვიროდა მატჩის დასრულებისას და ახლახანს 2014 წელს უკვე კოლორადო რაპიდსაც წოდებულია ეს კლუბი და კლუბმა გამოაცხადა, რომ მომავალი სეზონისთვის გეგმავთ, რომ დავაბრუნოთ სწორედ ეს მაისურიო, მაგრამ საპირველ აპირილო ხუმრობა აღმოჩნდა ეს და გულშემატკივრებს სხვა შორის გულის დაწყლათ, რადგან უნდოდათ, რომ ისევ ეს მაისური ყოფილიყო მთავარი ეკიპირება გუნდის. კულტურალ ლეონესაზე უნდა გადავერთო, ესპანეთის მეოთხე დივიზიონის გუნდი და საკმაოდ საინტერესო ისტორია აქვს ამ კლუბს, რადგანაც 90 წლის იუბილე უნდა აღენიშნათ, მაგრამ კლუბი იყო ვალებში და შესაბამისი არც ფული ჰქონდათ და ასე ვთქვათ, კრიზისში იყვნენ. სწორედ ამ დროს საქმეში ჩაერთო დიზაინერი ხუან ფრანცისკო მარტინი, რომელმაც კლუბს შესთავაზა ასეთი რამ, რომ შეექმნა განსხვავებული დიზაინის მაისური და ამით ეთამაშათ მოთამაშეებს და ცოტა დაითრგუნდნენ, რადგანაც კულტურალ იყო კლუბის სახელი, ცოტა ესეთი ტაქსიდორო არის ინგლისურად ვთქვათ, სმოკინგების გამოსახულებიანი მაისურები რო ჩაეცოთ. თავიდან ყველა ხუმრობით მიიღო, მაგრამ შემდეგ მათ მაისურების მწარმოებელ ჰუმელს დაუკავშირდა თვითონ ეს დიზაინერი და იმათგანაც დასტური მიიღო და ფეხბურთელები თამაშობდნენ ასე ვთქვათ სმოკინგ მაისურებში და იმდენად მაგარი შემთხვევა იყო, რომ 24 საათში ხუთივე კონტინენტზე გავრცელდა ეს ინფორმაცია. გერმანიამ და იაპონიამ სატელევიზიო პაკეტები შეიძინეს ამ კლუბის სეზონური მთლიანი სეზონის და ასე ვთქვათ, პირველივე დღეს 5000 მაისური გაიყიდა, მაშინ როდესაც აქამდე 20-30 იყიდებოდა და მოთხოვნაზე არც ელოდნენ, ასეთი მოთხოვნა თუ იქნებოდა და რეალ მადრიდთან სამეფო თასზე მატჩი ჩაატარეს, მაგრამ ცოტა შეერცხვათ როგორც ჩანს და ამ მაისურით არ გამოვიდნენ და ისევ ძველი მაისურები ჩაიცვეს, საბოლოო ჯამში 13-2 კი დააგეს. ისევ მეოთხე დივიზიონში ესპანეთში უნდა დავრჩე, კერძოდ პალენსიაში და აი ეს ადამიანი ეს დიზაინერი არის იგივე ხუან ფრანჩესკო, რომელმაც ანატომიის გაკვეთილი ჩაუტარა ალბათ ყველა გულშემატკივარს და ანატომიის გამოსახულებიანი სხვადასხვა კუნთები ჩანს მაისურებზე, ასეთი მაისური დაუმზადა გუნდს და ასე ვთქვათ დათრგუნა მოწინააღმდეგის ყველა მოთამაშე და ერთ-ერთი ყველაზე უცნაური მაისურია ნამდვილად, რაც კი ოდეს მეგვინახავს. ბოლოს კი კამერუნს უნდა შევეხო 2002 წლის აფრიკის თასზე. ამ გუნდმა უმკლავებო მაისურები ჩაიცვა, მაგრამ ფიფასგან მიიღეს შენიშვნა, რომ არ შეიძლება ასეთი ფაქტობრივად სავარჯიშო მაისური თამაში და ამიტომ გაითვალისწინეს ასე ვთქვათ ბრალებში მათი შენიშვნა და 2004 წელს უკვე ერთიანი გადაბმული შორტები და მაისური იყო ერთმანეთზე გადაბმული და ასეთი ფორმა ჩაიცვეს, რის გამოც საერთოდ დასაჯა ფიფამ $56,000 და კიდევ 6 ქულა ჩამოაკლეს მომავალ მსოფლიო საკვალიფიკაციო ეტაპზე და პუმამ, რომელიც კერავდა ამ მაისურებს, უჩივლა თავად ადიდას, რადგან ბრალი დასდო ფიფას გაქეზებასა და ასევე ვთქვათ შანტაჟირებაში. მადლობა ირაკლის, რომელმაც შეიძლება ითქვას, რომ ფეხბურთის ისტორიაში ყველაზე უცნაური ფორმები და მაისურები გაგვაცნო. საქმე საღამოს კი დღის რიცხვით ვაგზავნებთ. დღევანდელი დღის რიცხვია $81 მილიარდი. მსოფლიოს ერთ-ერთი უმსხვილესი სამშენებლო დეველოპერული კომპანია Evergrande რეკორდულ სწორედ $81 მილიარდ ზარალზეა, რაც უპრეცედენტო მაჩვენებელს წარმოადგენს. ამ ზარალის მოცულობაზე კოლოსალური თავად Evergrande-ის ვალის მოცულობა, რომელიც $350 მილიარდ ადგენს. ამ მაჩვენებლით ჩინური სამშენებლო კომპანია მსოფლიოში პირველ ადგილს იკავებს. ეს იმდენად აბსურდული მაჩვენებელია, რომ ამ კომპანიის ვალის მოცულობა ჩინეთის მთლიანი და პროდუქტის 2%-ს აღწევს. აქვე გეტყვით იმასაც, რომ Evergrande-ის აქტივების მოცულობა $256 მილიარდ ადგენს. ანუ ტექნიკური თვალსაზრისით კომპანია გადახდის უუნაროა, თუმცა ის იმდენად დიდი და მნიშვნელოვანია, რომ მის გაკოტრებას და კოლაფს ჩინეთის მთავრობა უბრალოდ ვერ დაუშვებს. 1996 წელს დაფუძნებული კომპანია ჩინეთის მასშტაბით 1300-ზე მეტ მსხვილ პროექტს და მილიონობით საცხოვრებელ თუ კომერციულ ფარს ფლობს. ჩინეთის მასშტაბით უძრავი ქონების სექტორში განხორციელებული პროექტების თითქმის ნახევარი სწორედ Evergrande-ზე მოდის. ამიტომაც შეიძლება ითქვას, რომ ის ქვეყნისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია. Evergrande-ისთვის კრიზისი პანდემიის შემდეგ დაიწყო, როდესაც უძრავი ქონების გაყიდვები მკვეთრად დაეცა, კომერციული ფართების გაქირავების მაჩვენებელი კი ისტორიულ მინიმუმამდე შემცირდა. მართალია, ამ პრობლემის წინაშე მსოფლიოს სხვა კომპანიებიც აღმოჩნდნენ, თუმცა Evergrande-ის მსგავსი მოცულობის ვალი არცე სხვა კომპანიას ისტორიაში არასოდეს ჰქონია. რისკების არასათანადო მენეჯმენტმა კი დეველოპერული ტიტანი გაკოტრების ზღვრამდეც კი მიიყვანა.
Pandemiuri periodidan moqolebuli Evergrande-is khamzvanaloba da sheizleba itkvos rom Chinetis mtavrobats kompaniis gadarchenas aktivurat tsiloben. Es 91 miliardi dollari ki soredis fasia, romlis gadaxtats tavat Chinetis mosakhleobas mouzers. Ასეთი იყო 18 ივლისის საქმიანი საღამო წინ თელარაგ ელანტიას გადაცემა წერტილი გელით BMG-ის მთავარი რედაქტორი გიორგი მარგებაძეს უმასპინძლებს. BMG-ის დილის ეთერ სხვა ტრადიციულად საქმიანი დილა დაიწყებს, რომლის დასრულების შემდეგ აუცილებლად უნდა უყუროთ ქალების ნარატივს. Ხვალ მთელი დღის განმავლობაში დღეს მნიშვნელოვან სიახლეებს საქმის კურსი გაგაცემ სამუშაო დღეს კი ტრადიციულად საქმიან საღამოში შევაჯამოთ. დღევანდელი საქმიანი საღამო კი ამით დასრულებულია, ჩვენ ხვალამდე გემში დაგვერთვით. სამუშაო დღეს.